საღამოში დომისა მოგესალმებით ჩემო ძიფას რუსთავიორის განსაკუთრებულად მაყურებელო დღეს კვირა და თქვენ უყურებთ ყველაზე გასართო ყველაზე სასაცილო გადაცემას ანეკდოტების შოუს. ესე იგი ისეთი მაგარი სტუმრები უკავს რაღაცა პერიოდის განმავლობაში TikTok-ზე როცა შევდიოდი ამ ადამიანებს ვადენებდი თვალყურს, იმიტომ რომ თავის საქმეს ძალიან კარგად ართმევენ თავს და ხოი საოცრება პროდიუსერებმა მიწყეს რომ ზუსტად ეს ადამიანები იქნებიან ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები და მინდა წარმოგიდგინოთ ეს არაჩვეულებრივი ადამიანები. მოკლედ, ესე იგი, როგორც მიხვდით და ვთქვი, TikTokerები გიორგი ქაჯაია და რომან მულაძე. გიორგი ქაჯაია და რომან მულაძე ტიკერი და ტოკერი არიან. ორივე ერთადკი TikTokerები. რომ უთხარით ინტერნეტში კი ხართ ცნობილი სახეები და ტელესიტყვაში ცნობადობა არ გინდა თქო, ვიპასუხეს, იყოს ეგეც, ოჯახი ხრამიაო და ანეკდოტებში ქვეწინდე. ვინაიდან TikTokerები არიან, ფაქტიურად თავს მობილურით ირჩენენ და როცა მობილური უჯდებათ, იმ მომენტში დროებით უმუშევრები არიან. არსებობს მოსაზრება, რომ ხაშური მეორე ამერიკაა, თუმცა ბიჭებმა TikTok-ებით დაამტკიცეს, რომ ამერიკაა მეორე ხაშური. გიორგი და რომანი როცა უნდათ ხაშურელები არიან, როცა უნდათ სურამელები. თუმცა ხაშური და სურამიც ეგრე არაა, როცა უნდათ ჰამაკს საქანავებენ და როცა უნდათ ნაზუკს. ეს რუსთავი ორი და ანეკდოტების შოუ. გავიგე რომ გაიგეთ, მაგრამ თქვენს გაიგეთ მე რომ გავიგო ყველა რომ ამ გადაცემას უყურებს და ვერ გაიგეთ კაცო, გაიგეთ რომ მე რომ გავიგო რომ ყველამ ეს გადაცემა უყუროთ. გაიგეთ ხო? ძალიან კარგი, ახლა მეც გავიგე. კონტუნიაში აი როგორც იქნა შევხვდი, ძალიან სასიამოვნოა, სასიამოვნო დაბრძანდით. ესე იგი, რა მინდა რომ გითხრათ, პირველ რიგში ისე მაგრად დაიპყრო ამ ინტერნეტ სივრცემ საზოგადოება აქ მსოფლიოში, რომ ბევრ კარგ რაღაცეებთან, შეიძლება ბევრ რაღაცოთა ცუდ რაღაცეებთან ამ გადასახედიდან, ასეც ვამბობ, ძალიან ბევრ ადამიანს მისცა თავისი რეალიზების რა, რაც თქვენ შემთხვევაში 100 არის და მინდა რომ წარმატება გისურვოთ, კარგია და რაც თავარია, თავარი კითხვა, რომ ვიცი რომ ადამიანები ამით რაღაცას გამოიმუშავებენ რა, რამდენად აქტიური არის ჩვენ ქვეყანაში ეს ხდება. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, გამიხარდა და აი ჩათვალეთ რაღაც მხრივ ხელსაც შემიწყობთ კიდე თვით განვითარებაში. პირიქით, მე იმის თხოვნა მინდოდა რომ ამე წავ TikTok-ოთ, თქო რომ თქვენ გვერდზე დადოთ ეს. წავა TikTok-ოთ. შეიძლება, შეიძლება ყველაფრის ერთმანეთთან შეთავსებაც და მოფიქრებაც. რა თქმა უნდა, მე მაგალითად 3 წელიწად ძველი TikToker-ი ვარ, ესე რომ ვთქვათ, 3 წელია TikTok-ი მაქვს და დღესდღეობით მაგით ვარსებობ, ესე ვთქვათ. ჩემი ძირითადი შემოსავლის წყარო დღესდღეობით TikTok-ი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. თქვენ შეიძლებაში მე დიდი ხანი არ არის, რაც ამ პლატფორმაზე ვარ. თავიდან დავიწყე დროის გასაყვანად, გასართობად, მე ფულას მე უვიდე TikToker-ო. ხო, რა, ისეთი გამოხმაურება მოყვა ამ ლექსებს მე რაღაცას დაობას იმას, რომ აი იმდანაც აზარჩი ვიყავით, რომ დღეში დაზე 3-4 ვიდეოზე ვიყავით. საოცარი ჰაერია ირგული მწვანემთა და მდელო, აქ მიხვდებით ყველაფერს, რატომ მოყვარს საქართველოს. ეს ისე რა მაგაზე, აი ყოველ დღე აუცილებლად რაღაც უნდა დადო. სტაბილურობა ამ პლატფორმის ძირითადი პრინციპი. ეს არ აქვს მნიშვნელობა, ერთწამიანი იქნება ერთწუთიანი. დღამ ბოლო დროს უფრო TikTok-ი რეკომენდაციას გვაძლევს, რომ ერთწუთიანზე მეტი ვიდეოები უფრო ურებადია. აჰა, კარგი. დარწმუნებული ვარ, ხშირად მითქვამს, რომ რამდენიმე წელიწადი ჭირდება და ტელევიზიას ჩაანაცვლებს მეთქი, რაღაცა ყუთივით დარჩება. რაგაცინებს უმუშევრად ვრჩები და მასწავლე მაგ რაღაცა ერთ საათის განმავლობაში. არ მოგიწევს უმუშევრად დარჩება, უფრო კომპაქტური და კომფორტულია TikTok-ზე მუშაობა. ხო, არა, ნუ მე ხარ, რა თქმა უნდა, რაღაცა ხუმრობის დონეზეა, მაგრამ მაინც ანუ ხუდებით რომ ესეთი აბა. უფრო მარტივია. მაგალითად ის არის მარტივი, რომ ავიღოთ რაიონები, სოფლები, სადაც არ არის იმის საშუალება, რომ ნებისმიერი არქი გადაახვიო, უყურო,
არის ჩაულებრივი კაბელური ტელევიზია, სადაც ელოდებიან კონკრეტულ დროს. ხო და მე რას ვამბობ, რომ რეიტინგის თვალსაზრისით დღეს ესე ითვლება და მაინც მეორე ხარისხოვანია, ვინ გიყურებს დაუშვათ რომელიმე პლატფორმაზე. თუმცა მე კიდე ვიძახი, რომ ნამდვილად ვგრძნობ ამას, რომ რაღაცა ეტაპზე ძალიან თუ უკვე გაჭრილები არიან. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია თან ისეთ ქვეყნებში, როცა ახლა იგივე თუნდაც ჩვენ ქვეყანაში სამუშაო ადგილები ჭირს ახლა და ახლა ასეთი თუ იმას გამოიჩენს ახალგაზრდობა, რომ რაღაცა მით თან გაიცნონ, თან გააკეთონ და მე მაგალითად თქვენ შესახებ ძალიან ბევრი რამე ვიცი რუსთავში რო ცხოვრობდით ის და იქიდან. იმიტომ რომ ძალიან მომწონს რა ჩვენი რამდენიმე ჩემი ასე ვთქვათ მეგობარი, ვისაც დაუძახით და მოვიყვანით ჩემთან ასე ვთქვათ ჩვენ გუნდში, ისინიც აი ვასკა მაგალითად იქიდან მომწონდა და რაღაცა ისე ბევრი ბევრი და ამიტომ წარმატება ვინც იქნება თანამშრომლად კიდევაც. ე რატომაც არა. 50 ლარია ჩემო კარგო, პირველი რაუნდი 100 ლარი, მეორე რაუნდი 200 ლარი. ხა სიმბოლური თანხა, მაგრამ კიდე ხასუს მე ხა ევროპის ჩემპიონატია და ხინკალი და ლუდის ფული. არის. მოკლედ დღევანდელი გაცემის თემებს გააგაცოთ. ხა ჩვენთან ანეკდოტების ამბავი 100ა, მაგრამ გნებავთ თქვენი ესე იგი ნამდვილი ამბავი, გაგონილი მონათხრობი, ან აქვე დაბადებული გიჭრით მაგის გონება და ცხოველები, ოჯახი, კახელები, ექიმები, იმას გამოვცვლით რაღაც შეშტომა ტექნიკური ექიმები, ექიმები, ანუ უროლოგი და ტრავმატოლოგია გაყოფილი არის, სპორტი, მეგრელები, გურულები და სვანები. რა ვიცი, აი ეს ამბავი. ვერაფრით შეგეცილები, მიდი ქაჯმენა დოუში. გავაპლატავა ხაშური, ამე ანეკდოტების შოუ. ხაშური და ხო ხარ წარმოში? ორივე. ხო, მე წარმოშობით არა, გვარი მეგრული მაქვს, წარმოშობა მეგრული მაქვს, მაგრამ მე ხუთე თაობის ხაშურელი სურამელი ვარ. ნუ, ქართლელი. ქაული ხარ. ე. მასი წარმოშობით მე ვარ იმერელი. საჩხერის არის სოფელი ცხამია და არავისთვის არ მოუჭრია თავი ბაბუაჩებს. ისე წამოვიდა, სიმინდი მოდიოდა, აკაიო და ჩემი დიდი ბაბუა კახეთში გავჩდი და ნუ ვერა რა. დედა იმერელი მყავს, ნახევარი მამას ასე იყო, მოკლედ იმერელი ვარ გამოვიდა. ჩემი დიდი პაპა კომუნისტების დროს გადმოასახლეს სურამში, იყო ფსიქიატრიკაც და ფსიქიატრიული არის ალექსანდრე ხაჯაძეს სახელობის ფსიქიატრიკ საავადმყოფო დღემდე. ჩემი დიდი პაპის დაარსებულია და იქიდან დარჩა და მოკლედ ჩვენი დღევანდელი გაცემის თემები როგორც მიხვდით ბიჭებო უნდა თქვა: ცხოველები, ოჯახი, კახელები, ექიმები, ნადირობა, სპორტი, მეგრელები, გურულები, სვანები და ისეთი ამბებია, სწორად გააკეთე ეგ ამბავი და მოკლედ ბატონო, მოდი კი ბატონო, რადგან დაიწევ, ნახოთ რა თემა ამოგივიდათ პირველი და თამაშია 50 ლარზე. ეგ სეგმენტი როგორ თავისთვის წერდი ხოლმე რაღაცებს და მე ძირითადად რაღაც კონკრეტული მოვლენიდან გამომდინარე. მოდი მე მოყვე რაღაცას მარტივად და მოხდა გეტყვით. ანუ იდეაში როგორ დაიწყე მოყვე, მაგრამ რაღაც კონკრეტული რაღაც რო ხდება იქიდან გამომდინარე, უცებ რაღაცა მაგას. ასე ექსპერიმენტად შეგიძლია. აი ჩვენი გადაცემაზე რა შეგიძლიათ, რომ შეგიძლია მოიფიქროთ, თუ უკვე მოფიქრებული. ეხა ძალიან აზარჩი ვარ ეს წუთი რომ და ამბობა და. და აი ნახე კახელებიც ამოვიდა. კახელები. ქართლი კახეთი, ქართლი კახეთი, ქართლ კახეთის სამეგრელო. ზეთ პატივი მაშინა კახელებს. ზეთ და უნდა დაიწყო. ხო, მაგრამ მაინც იცოდე ისე არ დავტოვებ იმ ამბავს, თუ ლექსად დაგვიტოვებ რამის ჩვენ გადაცემაზე იქნება კაი. როცა თქვენი დრო მოვა. აუცილებლად. კახელები. ნუ სტანდარტულად მოდი ესე სახელები მიიღო და მარო ავიღოთ. იხო მარო მოიყვანა ცოლად. რაღაც პირველი ღამე უნდა გქონდეთ. არა, ეს გოგო ქალიშვილი არ არის. სამწუხაროდ. ე მარო არ არის. მარო არ არის ქალიშვილი და დედამის ურეკავს დედი რაღაცა მიშველეო. რა იყო შვილო? ეგრე ეგრე ვაი ბალღობაში ერთხელ შავწდიო, მეტი არა დედიო, შენ თავ გეფიცებიო. რაღაცა მასწავლეო, რომ მიხომ თუ გაიგო თავებს და გვაჭრითო, შეცაო, მეცაო და ყველას. შვილო, სადმეო, თან ისეთი პერიოდი იყო რაღაც, აი ეს პერიოდი. მოუსვლელი ვაშლი, გეთქმება თეზოში ვაშლის ხეო და მოუსვლელი ექნება ჯერო პატარაო და აი ესო მოძებნიო და მოითავსეო შიგო, მეორე ის პროცესის დროსო აი გამოიგებ რაღაცნაირად მოახერხებ. ნუ აბა გამეთ მოწვიდა ეს აგრიალა გარეს რამე რომე.
მოითავსა, მე ხო ამოვიდა. ივიდა ეხა პირველი რამე უნდა კონდეს სორთან ბიჭო და ვერ ეს იფშვიტავს არა ხელეს. ხო და ხომია და არა არ შვება რა, ვერ რა. ჩალი ჩაერთი 10-15 20 წუთი კაროჩე თანაგინებს. რაჯიში გაკრო, ვერ გაგხვრიტეს. ენიას და დაიღალა და აივანზე გავიდა მოსიგარეთ წეწევა თან ნერვიულობ ბიჟაზე თავი როგორ გამოყო, თალი ვერ გამიხედნია იძახის. შევიდა მიუწვა, ერთსაც ავწდიო და თუ არ გამოვიდა დავიზინებ რა უხმა კი დედას ვატირო და ამან ამასობაში ეს ვაშლი. პუმბაშკაზე დადო სანამ შემოვიდა. მე ხო ერთიც რო ცადა და 8. კარგად სამი პარტია, 4 პარტია გაცხეს, გადმობრუნდა და ინახა ეს ვაშლი პირი ქონდა გამშრალია, ხო სასხი კოპლებია კოპლი. დაიტრია ეს ვაშლი და ერთ ლუკმაზე ჩახლა მუნა. დაიძინეს. დედას ურეკავს დილით. დედიო, ყველა ფერმა კარგად ჩაიარო, თან მაგარინა სიამონები განაბული ურეკავს. ოღონდ მეშინია. მიყვარსო ძალიანო, ჩემი ქმარო და აი ის ვაშლი როში წამა, ხო არაფერი მოუვალ. რო შვილო, мама შენმა თავის დროზე 20 კილო ერის აზამთრო ჭამა, იმაი არაფერი მოსწია და მაგარი დაუნდა ყოფილი. ვაი გინდა. კარგი გამოსწილი დედა ყავდა. კი ბატონო, უნდა აი დროზე ურეკიო. კახელზე უნდა მოყვეთ. კახელზე. ახელზე თქვენ თუ რამე თამაშგარე მოგაფიქრდება მოყევი. კი ბატონო. რა მარტივი მოკლე ანეკდოტები რაღაცები მიყვარს. კი ბატონო. ხანდახან რაღაცებს წერ ხოლმე და ანეკდოტებს წერ. კი, როცა რაღაცა და გამომდინარე რაღაცა ეს ყველაფერსაცა. ყველაფერს აბსოლუტურად. ეს ყველაფერსაცა. თქვენ დაწერილს ხო არ ყვებით? კი. აბა მაინტერესებს. ახალგაზრდა ბიჭია. ჯანი ერჩის. არა, ყველაფერზე აცრუებულია გული, ვერაფერს გულს ვერ უდებს და მამასთან მივიდა. მამიო, მოდი ეგრე რაღაცა დამაჯინეო, დამელაპარაკეო, რომ იქნება რაღაცა ისეთი მასწავლო, გულ ვერაფერ უდებო. ზადი შვილო, სარგეს ჩაიხედე, რა მეტყობა რამეზე გულის დადება ვიცი. კარგია. კარგი, თუ რამის დამატება არ გინდათ, მაშინ თქვენ აიღეთ ხა ეს პლანშეტი და ნახოთ პირველი რაუნდის მეორე თემა. კარგად მიდიხართ, ბიჭებო, კარგია. თაის კარგათა გაქვთ ის დაჭერილი. ცხოველები, აბა თქვენ უნდა დაიწყოთ ცხოველები. აა, ცხოველებს მე ვიწყებ. დიახ, ესე იგი. აა ლომი და ვეფხვი ხო აი ხო უძლიერესი ცხოველები არის, ანუ ვიცით ყველა, მაგრამ ეს ვეფხვი არის უკვე დაგროზული, რომ ლომთან მივიდა ცხოველების მეფე ხარ, გავიგე, მაგრამ ანუ საიდან მოდის, მემკვიდრეობით გადმოგეცა, რამეში მოიგე, თუ საიდან ხარ რა ცხოველების მეფე? მე ყველა ძლიერი ცხოველი ვარ. მოდი მაშინო ასე გავაკეთოთ, აი ხა შევიდეთო ტყეშიო. აჰა. რეალი დაიწყოთო ჯერ ერთმა მერე მეორემ და რომელიც უფრო მეტ ცხოველს გამორეკავსო გარეთ შეშინებულსო, ის იყოსო დღეისამას იქით მეფეო. აჰა, ლომი დარწმუნდა, ლომი ჯანზე. კი ბატონო, არ არის პრობლემა და შევიდა ლომი რეალებს ინგრევა, ყველაფერიცა ჩამოდის მითა და გამოცვიდა თუ ვინმე და რამე იყო შიგნით და ლომა ხო ხედავო, რომ აგერი შედეგი. რა ვეფხვი. დაბრუნდით ეხა სულ. ჯერანაირი ფერები გაქო რა. შედითო, თავისუფლები ხართო და იცოდეთო რომ მეფეო თქვენ განკარგულებაშია, რაც დაგჭირდეთ, მოდით ვკითხეთ, დამელაპარაკეთ, შევადარიგება იქნება. ეს ვეფხვი უკვე აი როგორ გაღიზიანებულია, აი აღარ შეუძლია რაკნას და შევიდა და ატეხა ღრიალი ფოთოლი, ბალახი არ ჩერდება არაფერი, გამოდის ყველაფერი გარეთ, ამ ლომსაც უკვე უყვის და გადმოვარდა ეს ვეფხვი და დაეცა შუა ამ ტარიელმა. ნატვინია გაშევი. კარგია. აბა ცხოველები გადააგზელეთ. მრავალშვილიანი мама კურდღელია. და ისე პირველი რამე არ მოყვე. არა, მრავალშვილიანია, კაცო. კარალიოკი. უკვე ის მომხდარია ყველაფერი. მაღაზი არის ძალიან შორს. აჰა. შვილებს საჯმელი უნდა მოუდანო, საჯმელი არა აქ და ну, ვიწრო ბილიგებია. აუ, გაუყვა ახლა გზას. რას ხედავ? შუა ბილიგზე არის ლომი გაწოლილი. აუ, რა გნას ახლა ჩემი გიჟად? როგორც იქნა ელოდა. არადგა, კაროჩ. ეს ლომი თავისი გაჭირებია.
ხაფანგი დაუგია ვიღაცას ხაფანგია მოყოლილი და ვერ დგება ვაფშე. არო ჩე რო აღარ დგებოდა ეს რომ დიდი მოწიწებით და ეს ბატონო ლომბო და მე ექნება ვაი ბავშვებიო მშივრებიო გამატარო შენი ნიუ-იორკ მარკეტში შენი ჭირიმე ვაგერი ჩა ეჯო მაგრა დავიღალე აი ირმებაო გამაწვალესო მთელი დღე მადევნინეს თავი და მოდიო ძმობას გავსებ გადამახდიო რა აი ვიწებიო ჩემს არაფერს არ გეწ არო ჩე ტიტი მოწიწებით აბა როგორ გეკადრებათ და აბა გადამახდი არა და არო ჩე დაკერა ეს კურდღელი ლომბა ნუ გადა ოპ გადა და ეგრევე მოხია როგორ მოხია მოხია ეგრევე არაფერი სამკრასო და ი მარკეზი რო ჩავიდ მაგაცები და საჭმელი ყველა არაყიდალიეს რაღაცი ბიჟაზე წაუფინეს რაღაცა კურდღელი ძვაკაცი მაგარი მძრალი მოდის უკან საჭმელი მოაგ და ღამია რაღაცას გადაეცვა ეს ამანაც დაუღრიალა ლომი ისე ვაკაცებს რას ვინუშელი და ხაფანში იყო და ვაი მე ეს გამოფხის და ეგრე ვაი მეო ბატონო ლომო როგორ ვერ დაგინაღეთ მაპატიეთო ისევ დაიზო თავიდან. აიო ბავშვი და საჭველი მიმაგს მშვიდები მეხოცება. ეფიჯო რა პინი შეჭამეო კაცო ხაფანში ვარო ეს დედა ფეთქებული და ვერ გეცნებიო მოდი რა გადამახდი. წა მოგიწებიან ეს ვერ გადამოწმა ხო კარგადიო. ერთი ნამდვილი ისტორია მაქვს. ამ ცხოველებთან დაკავშირებით ბიძაჩემს ხბო ხო იცი რა თქმა უნდა როგორ არის ხო ხო აი რა მაინც ქალაქელი ბიჭი ხარ და ვაშლი უჭამია და ეს კანი მიეკრო ყელზე და იხჩობა იგუდება და იქ რაღაცა იჩალიჩეს რავი რა გაუკეთეს კოკაკოლა და ალევინეს და შეიძლება ერთი араკი და გათიშული ხო როგორც იქნა გადარჩა და გამოვიდა ბიძაშემ რა ვარ ესე ოფლიანი როა ხელებისა რო აღარ ვარგა და ესე დაჯდა რა დონო ზალი სოფელი ბალეშიკოვს უკვე. ხო. არა, რა მოხდა? რითი იხჩობოდა? რითი სათევზაოთი იყო დინარეს ნავი გადაუბრო და რითი იხჩობოდა? ეჭერა ვერ ხედა. კარგი, ბიჭებო, პირველი რაუნდისთვის არის ძალიან კარგი. ეხლა თქვენ უნდა აიგოთ ეგ პლანშეტი და გაუსვათ რომ მეორე რაუნდზე გადავიდეს და 50 ლარს თან პლანშეტი გიჭირავთ და თქვენ გადმოთ. თქვენ ჩემპიონი რაუნდის 50 ლარს. და ნახოთ ახლა მეორე რაუნდი უკვე 100 ლარზია თამაში და ნახოთ ექიმები ექიმები აბა აბა და იცი რამდენი ანეკდოტი ხო ყველა სიუჟეტები ხოლმე შინაურად შეიძლება არო ჩერა სიტყვა ექიმზე თუ არ გაგახსენდათ თქო რა სხვა რამე გაგახსენდათ ჩაურთეთ რომ ვითომ ექიმი ექიმთან იყო გამოვიდა და გააგრძელე ექიმიანცენ ეგარ ასე რომ აბა გისმენ ერთი უბედური კაცია რაღაც პრობლემები აქვს კაცო ვარიანტში პრობლემები აქვს საერთოდ გზნობა არ აქვს ელექსი არ აქვს რაღაცა ექიმი ურჩიეს ძალიან გინაქონია გინა არა ხო ვაფშე მარ მოსასმელად აქ მარ რაღაცა ექიმი ურჩიეს აგარი რო აი მენა მკვდარსაცოცხლებს რო მივიდა დაიწეს ახლა მკურნალობა 1 თვე 2 თვე 6 თვე წამლები არ შეის. აა. ალაღლე. ანუ ჩემ მოდიო ცორთან ერთად თერაპიები დავიწყოთ ამ ექიმა, ფსიქოლოგიური რაღაც აი რაღაც. აი სამი თვე დადიან დილაკუა დღეს აღამოს ამკას. არაფერი არ შეის და უკიდურეს ზომას უნდა მიმართო ამ ექიმა. სასაზგინდა სიგნალო ნომერი. ბატონო. ოღონდ გიშე. ოღონდ მეშველოსო და რა სასაზგინდა მე ხვალეო დილითო დღეს ეს ჭამ ხვალე დილითო მოდიო ცოლთან ერთად და სავარაუდოდ გეშველებაო ა არა ეს ჭამ კრაჩუეშია მაგრამ მაგაი ნუ არა ის რაღაცაებს დაუნიშნა ხო როგორ პროფესიონალიზმი ხო უნდა გამოაჩინო მოვიდნენ ახლა მეორე დღეა და მოდი ახ დადიქ დადგა ჩაიხადეოს თლიანად ხო მივიდა ჩაიხადა კენო კალბატონო მოდით და აიქო მუხლებზე დადექითო თქვენი ხმართანო გვერდზეო. მივიდა ეს და უჯერებენ მონებივი ყველაფერს უკვე ამალისბი უშველოს. მოვიდა ესე დაუდგა წინ ჩაიწი ამანას და ეხლა ორივეო ხელითო დაგვაკმაყოფილეო. და აიწყო ეხლა ამ კალბა ორივეს ხელით დაგვაკმაყოფილება ეს კაცი. მორჩა თავისახმის დაკმაყოფილდა ექიმი
შუბრზე მოიწმინდა ოფლი და აუქნაც მო პერემიშები წადე და არ გეშველა არაფერი პერემიშები წადე და არაფერი არ გაგიჟინა აზრი არ აბა მოდი ხა მაგ გაჭირებას გავაგრძელებ ბეთ ეს პერემიშებით რო არ გამოვიდა არაფერი კარგია მე რა სხვა იქი მიურჩიეს აჰა სხვა იქი მიურჩიეს საზვარგარიდან ჩამოდის ხოლმეო და აი არ ვიცი ვას როგორ გაგიმართლა ეს სამი დღე არია ხო და მე რა მიდისო ამან დაადო თავი მივიდა ეგრევე და კაროჩო რაღაც წამალი უთხა აი პატარა ფლაკონი რა იქიდან ხონდა ჩამოტანილი კაროჩი რა ვიცი თუ რამე არსებობდა რა უცნაური დისახლის დამახსოვრებაც არ შეიძლება ყველაფერია გარეულია მაშინ რა ხარშია გაკეთებული და პატარა ტუპიკი მიცა რა და ჩიხითმის ფერზე რო დგას ჩიხითმის ფერზე რო დგას თითო კოვზიო ყოველდილით 10 დღე დალიეო და ეს ბოლო კოვს როგორც კი დალევო უკვე ერექციაც გექნება ყველაფერი იდეალურად ეს გადა გადატვირთული მკურნალობით გადატვირთული აღარ შეუძლია უკვე და ახედა ამ კოვზმა რა უნდა მიქნას და ატაკა მთლიანად ეს ჩაუდ ერექცია აქტივს აი როგორ იცი ეზო შეშაჩეხავს უბედურ დღეშიას ეს ცოლი რო უკვე აი აღარაფრად რო აღარო არ გა ადამიანის სახე რო დაკარგა ეს ტიპი ვერ ისვენ ვეღარ ჩერდება იქ სიდედრთან რაღაცა იმამაძა სიდედრის გა მეზობელთან უკვე კი აღარ ინტერესებს მე კაცი ხალი ძაღლი კატა რაც მოძრაობს არაფერს ახარებს სოფელი შეშინებული და ტყეში გაიხიზნა აღარ შეუძლია ხალხს და ეხლა ამასაც რწვენია მაგრამ ვერ შველის ვერაფერს მივიდა ექიმთან, ექიმო მიშველეო რაღაცაო და სანამ დაამთავრე ერთი ექიმსაც მიართვა. მიშველეო რა თქო, მოხედაო რა დღეში ვარ, აღარ შემიძლიაო. კაროჩო, სხვა არაფერი არ შველისო რა. აკულიატორს ბანკა უნდა ახადო და აი მეტი არაფერი გზა არის, აა კიო, დაგეწებაო, აღარა დროს აღარაფერს ვერ არის ზაო, მაგრამ რავი, თუ გინდა მიბრუნდიო სოფელში ისე. დედე ყავდა საწყარს. დედე ყავდა, აი დიდი აკულიატორიედო, კაროჩო, ეს დედე გადაკეთებული სტარტელზე და ამოიღო ეს აკულიატორი და შმუთა პიდა ბანკაი და ბავშვი გაგზავნეს ბავშვი გაგზავნეს კაროჩო რომ ჩადიო შენ არაფერს არ გეტყვი ბავშვი ხარო არ მოგეკარებაო და გვითხარიო რა ხდებო დამშვიდაო ცხოველები სოფელი გახიზნული სოფელი გახიზნული ტყეშია ასული გასვე იქ უკვე აშენებულია ხო თავშესაფარი და ეს ბავშვი გამორბის ცოტა სერზი არის არო ეს დაინახა ამან ეს პროცესში რო არის ეს პროცესი ხედავ ძმაო და გამორბის კაროჩო ხელები ფეხები ჩხილებს სისხლებიდის უკვე გამორბის 4-ზე და არ ჩახვიდეთო სოფელში არავინონ რა ხდება ზარიათკაზე აქ შეერთებულია დედა მათვა მეორე სერიასავით არის მაგრამ კარგი გადასარევი კარგი მოდი გავუშვი აბა ხე შემიმართე შენ გავუმი მეორე თემა ვნახოთ მეორე რაუნდის და მე უკვე თავისუფალ თემაზე გადავალ და სულ მოწონთ ხოლმე თავისუფალი მეგრელები ო აბა მეგრელები ზიმო ესე იგი მეგრელები რომ ღერღებული ხალხი არიან მიყვარს მეგრელები ძალიან და მეგობრები შეხვდნენ 4 ერთმანეთს. 4 მეგრელი მეგობარი. 4 მეგრელი მეგობარი სკოლის. დიდი ხანი არ შეხვედრიან ერთმანეთს და მოდი ისე როგორ დავშორდით ერთმანეთს, თვითონ ჭიქარ დავლიოთ და რესტორანში შევიდნენ იქვე. და ერთ-ერთი საპირფარეშოში გავიდა მოვიწესრიგებ თავს და ისინი დასხდნენ და აბა როგორ ხარ და რა შევიდმო. აბა შენი ბიჭი რა შევაო ერთმა კითხა და ჯემი ბიჭი ხო იცი საზღვაო აკადემიაში ჩააბარა და იმდენად უყარ ზღვაო რომ გაყვა ამ სფეროს და იქ იახტაზე მუშაობდა ეგის და იმდენად აეწყო ხო შეყვარებულს 100 მეტრიანი იახტა ჩუ გადაბადების დღესა. შენი ბიჭი რა შევაო შენ მოგიღე. შენი ბიჭი ხო იციო რომ აი რო ვეჭუბეო მაშინ მანქანა რომ დამიშალაო. ანა 0003 მყავდა ვიცი დამიშალა რაღაცები გადააკიდა რაღაცები გადმოაკიდა მე გაყიდა მე სხვა იყიდაო მე მანქანები ჩამოყვანა დაიწყო და ეხა ევროპაში ეიზე მოიყო და შეყვარებულზე გადაბადების დღე ქონდა ცოტა ღნის წითელი ფერარია ჩუ ახალი სულო ჩემი შილიო ხო იცითო რომ ჩემი მეუღლე მუშაობდა რა ქვია იმას რომ ჩამოყავდა და მიყავდა ვიღა ტურისტულშიო მან მუშაობდა და ეს ბავშვიცო სკოლის მერე იქ მიდიოდა და იმდენად მოეწონა ეს ფერო რომ ჯერ ხომ მოიარა მსოფლიო და მე ეს ტურისტული კომპანია აქვს ხა იქ შეიხებთან დუბაიებშიო და იქით აკეთდა და ბარერებზეო და ყველგან დადისო და დაყავსო ხალხიო და ისე აწყო ეს ფერო რომ შეყვარებულზე ჰავაის ბილეთები აჩუ გადაბადების დღეზე ეს ჯიგარი გამოდის როგორი აი ფერტა ეს ხელები და გამოვიდა და რა ხდება ბაჯიმა და შენი ბიჭი რა შევა რაღაცა მოგაი აი მაგიდე უნივერსიტეტიდან გამოვაგდეს ესენი გაჩუმდნენ ეხლა
ყველა მოხოდილია და მე რა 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 სამიდებო ეხა დახმარი ვაღუარ გინდა რამე ჩემი ბიჭი მუშაობს და დაიხმე არა ვაღა ატყდაო გინათუ არ თეატრალურზე ჩამაბარებინეო არა ფიქრობო რომ მოვაწყო იმიტომ რომ გოგოს როლს თამაშობს ეს შობელ ძაღლი ერთმა შეყვარებულ მასმეტრიანი ახტა ჯუქავ მესამე მეორე ფიქრი და მესამე მავაიზია და აკაია აა კაი ტოლეთი გოგასული ხელებს და საბანად კაი არა არ ხდება გაგებული კარგია აბა მეგრელები ქუთაისში ხდება ამბავი ძველი დროა მანეთობა რო იყო ქუთაისელია გამოთანილია ბილეთებს ყირის გადაფხიგე და მოიგეს ბილეთებს ხო გამოვიდა გასალა ეს მაგიდა მოაწესრი და ალაგა ეს ბილეთები რამე რუმე და თითო ერთ საღირს 30 კაპიკი. აჰა. და პირველი კლიენტი მოვიდა. ჯგირო მეგრელის. მოჭარე ჯიმა 3 წალი. მომენციო. თბილისში მოდიო და გავლით გაჩერდა. აძლევს მანეთიას. ამან სიფთა აფს არა კაპიკი ფული ჯიბეზე. 3 წალი ბილეთს აძლევს და ხურდაო არ მაქვს. ზამიო აგერო გეიარეო, სიმო გამეიარეო 1500 ზუსტი მასატეო და მეო, მოო, ვინცა ვიყიდიო და გავყიდიო და მოგცემო ხურდას 10 კაპიკიო. მეციო კაცო, ჩემი 10 კაპიკი, რას ვიო, სამა გავია გამოიარო. არ მაქო და ნუ გაივლიო, დამელოდი აგ. ვერ დაგელოდებიო კაცო, მომეცი 10 კაპიკი. არო, ჩემ მომეცი, დამელოდე, მომეცი, დამელოდე, ვერ გააგებინა. ქუთაისელვა მეგრელს გო, არა აქ. დაიყო ჯიბეში, ხელი მოიკიკა და ამოიყო და დაუდო პრეზერვატივი. ეს რა მინდა კაცო? ჩე მოიგე მანდა წამოგაცი ბერეზებოდა. კარგი, შენიერი ამ რაუნდის გამარჯვებული შენ ხარ, ასგარი გადმოგეცემა და ეხლა უკვე თავისუფალი თემაა თქვენ გულსაც ყველაზე მეტად თუნდა რადეც გძნობთ რომ მაგარია. ეხლა თქვენ ისეთი წარმოშობა თქვით, საიდანაც ხა წარმოშობა რა, სადაც ხართ გაიზარდეთ. ხავიო, იმის თანამაგარი ამბები არის, რომ შეგიძლიათ კილოკავი გამოიყენოთ და მოკლედ მესამე რაუნდი 200 ლარიანი და დაიწყე. ხაშურელი კი ვარ, მაგრამ ზესტაფონის სოფელ ცხენთაროზე მოგიყვები. დავაი. ზარია. ხაშურიდან ჩანს. ზარია, ბანკიდან. ატონი ვასილი მზადდებით. იო, ვასია ვარსი. ვადა გადაცილებაო, თქვენ სესხზეო და ისტორია გაგიფუჭდება თოთა დაფარეთ აუცილებლად. იზერებაო ჩვენი საუბარიო. კიო ბატონო. ორი კვირისწინო ცოლი გამშორდა. ერთ კვირისწინო ბავშვები წაიყვანა. აგერ ორი კვირისწინო ჩემი ძაღლი ბიზაჩინთან გადახდა საზღვრებლად, საჭმელს უარ ვაჭმევდი. მთელი სოფელი ყავასიას მეძახის და მაგას მეტი ისტორია რა გამოდა გამიფუჭდეს. ფილიამ პაპია. კარგია. რაღაც მიპირებთ. მიდი რა სანამ დაიწყო გაგვილექსი რამე გადაცემაზე. აა ანეკდოტების შოუ. თუ ლექსი ვერ გაფიქრდება ისტორია. ეს პატარა იმას ამასავქნებ რა. აა TikTok-ზე ვეღარ შევდივარ, თან ნერვები მაქვს აშლილი. ჩარტე შეჩემა გადავს პატა გულიაშვილი. კარგია, კარგია, კარგია. აბა მოყივი ახლა შენ თავისუფალი თავისუფალი თემა. თავისუფალი თემა ახლა სხვაზე რაზე მოყვება გიომ კარგად იცის რემონტი მაგ დაუსრულებელი. არ თქვა, არ თქვა. რემონტი მაგ დაუსრულებელი. ის არ დასრულებული. არა. არა, არის ხალხი ვინც ასრულებს. რატო ასრულებენ მაგას ვერ ხვდები ჩვენ დავასრულებთ მაგ თავიდან დავასრულებთ. არა, როგორ ასრულებენ ეგასე. ხო, ეგ კიდე ცალკე ამბავია და არ არსებობს ხელოსნებზე რო არ მოყვეთ ან ჩვენი ფრიდან ამდენი ისტორია. ხო, გავს ბაზარია ხელოსნები გავს უკვე. ხო, ანუ როგორი თემა არის ეხა ჩემთან კი არ მუშაობენ ხელოსნები კიდე გაი. მაგრამ ხელოსნები არიან, აი როგორი ხელოსნები, ყველა იარაღი რო აქვს და რო გადახსნეს ეს ყუთები კიდე ბაკურიანში ავიდნენ ერთ-ერთი კოტეჯი უნდა გადაგარემონტებული იყო, გაკეთებული იყო, მაგრამ სეზონისთვის მზადდება ეხა რაღაც პალერები უნდა შეცვალონ, რაღაც იატაკი შეცვალონ და არის ძალიან მაღალი დონის კოტეჯი, ძალიან მაგრად გაკეთებული და ეს მეპატრონეც, აი როგორ არის, აი რო ამაყობს. აი ახალდაბას რო გაცდება და წელში გაბარექილი რო დადის უკვე. ისეთი კოტეჯი.
და ეს ხელოსნები მივიდნენ ამუალაგეს ეს ჩემოდნები გადახსნეს ყველაფერი რო აქვთ აბსოლუტურად ატომური და ბომბა რო დაიწოს ის იცა აქვთ რითი მიხედონ ეს მე პატრონე ეუბნება წაღებიო წაღები მაქო ჩამოტა შეკვეთით მაქო ჩამოტანილიო და შენში მოგევლეო მოდიო დღესო მოისვენეთო გავგზავნიო მძღოლს ეხა თბილისიდან ჩამოვიყვანო ვინც დაამონტაჟაო ამას მოახსნევინეფო შევინახავ და თქვენ რომ ორჩებითო მე რა დავაყენებინეფო ისე აი ძახლა შენა თბილისში უნდა გაგზავნო კაცი იქა როდის ის იქიდან ჩამოვა მე ახლა შენ უნდა გამასწინო ერთი სამი დღე ხო და მოდიო კაროჩი რაღაცა ორი გაბიგიო ჩვენ დაგვიმატეო და მივხედავ თუ ამ ამბავს რა ჩამოხდა კი მარა ლუსტრა რა იციტო აი ლუსტრაო რა აი ლუსტრა რაო ჩამოვიტანეო შეიძლება სათითაო დავაყენეთოს 40 კაცი აწყობდაო რა ლუსტრა რა ებიჯო მივხედანო ხაც არ უნდა ბევრი ლაპარაკი მაგასა და აგერი ყავიო შენც თუ გინდა ეს ამასაგან გავიდა ოთახში ეს ორი და ბალიშები გამოიტანეს ხო ეხა ბროლია ხელს ვერ მოგიდეთ ან მით უმეტეს გაისვრება ეხა და ეს ბალიშები დაიჭირეს ასე და გიჭირანს ის უყირის იქიდან გამოუში ხო და მოხსნა იმან და მეორე ოთახში ჩამოვარდა ლუსტრაზე ეგ ციტო გამოშოვა კაპიგი არ მოგზა ისე გამოგვიშვა იქიდან აფარაც უზავდა ბიჭო ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში წარმატებები თქვენ საქმეში კარგია, რომ ამ მიმართულებაში ისე მოხდა, რომ აი აქ მობრძანდით, ყურადღება მიიქციეთ, ნიჭიერები ხართ თავისთავად, სხვანაირად არ იქნება. წარმატება მინდა გისურვოთ. ამ 200 ლარს მოდი მე გავყოფ 100 ლარი თქვენ და 100 ლარი თქვენ. მაინც ერთად დაიხარჯება, მაგრამ ჭეშმარიტი. მაინც ამბავე, მზესუმზირაზე. მე დამულა ვარ ბავშვობის მაკაცები ხო? გენაცვალეთ გულს. ერთმანეთს ერთ უბანში დავიზარდეთ, გავიზარდეთ. ოქროები ხართ. კიდევ ერთხელ მადლობა, მოკითხვა თქვენ სახლობელ ადამიანებს, მოკითხვა TikToker-ებს და კარგი იქნება, როგორც თქვით, რომ რაღაცა ლაივი თუ რაღაცა სანამ რაღაცა გვახსენოთ ჩვენც და ნახოთ, აბა რა გამოხმაურება იქნება ამ გადაცემას. ჩვენ კი აქვე დაგემშვიდობებით და შევხვდებით მომავალ კვირას, რა თქმა უნდა, რუსთავი ორზე და შევეცდებით რომ გადამხიავდეთ. როედი